ეხლა რა მოხდა არ ვიცი, მაგრამ გუნავ არის ძალიან წესიერი ბიჭი. მე მაგას დიდი ხანია ვიცოდი. არ არის წიგნი. ეხლა დეტალებში მე არ ვიცი, ის გამოცდების დასადგენია, მაგრამ გუნავა ძალიან კარგი ბიჭია. აი ახალი მთავრობის პირობებში, ანუ იმის შემდეგ რაც მთავრობა შეიცვალა, გაგიგიათ თუ არა ეგრეთ წოდებულ ჩადებაზე, ანუ ნარკოტიკების და იარაღის და ასე შემდეგ. არა, მე არ გამიგია. მანამდე თუ გესმოდა მსგავსი რაღაცა? მანამდე იყო ლაპარაკი ჩაუგდესო. არა მგონია რომ ჩაუგდეს. არა, უნდათ გითხრა, არ ვიცი. აბსურდია ეს, გუნავას არაფერი ნარკოტიკები არ ქონდა, ეს იყო აბსურდი, ეს იყო წინადათქმული რაღაცა, მე ასე თქვენ ახალი ხელისუფლების პირობებში თუ გაგიგიათ ეგრეთ წოდებული ჩადებების შესახებ? ყოველთვის იქნება ჩადებები. ეს ასე არის საქართველოში. მე რა ვიცი, ეს ცოტა სოფელში ვცხოვრობ და ჩამოვედი, რა ჩემი საქმეა, არა, ამაზე ნუ შესტუყდები. ვერაფერს ვერ გეტყვის. რომ თქვა ჩაუდეს მეთქი მინდა მიჯეროს და არაფერი არ ვიცი და არც ვერევი პოლიტიკას და არც მინდა რომ შევერევი. ჩვენ ტელევიზორიდან ვიცით ყველაფერი. არა ეხლა ჩადება. წინა მთავრობის პირობებში? იყო, წინა ყველაფერი იყო.